ეს ჩვენ განსაკუთრებული მოთმინება მოგვეთხოვება და კიდევ სიწყნარე. და რაც მთავარია, იღბალი. დღეს ჩვენ ვთევზაობთ. ეს ის სიტუაციაა, როცა მთელი აზარტი თვით ლოდინის პროცესშია. და რა თქმა უნდა, შედეგი ჯილდო მოთმინებისთვის. ანკესები, ტივტივები, კაუჭები, სატყუარები, სიმძიმეები და კიდევ ათასი დეტალი და წვრილმანი მეთევზის ატრიბუტებიდან. რიტუალები და ტრადიციები, საკუთარი პრაქტიკა და სხვისი გამოცდილება. ეს ის შემთხვევაა, სადაც ერთნაირად მიმზიდველია მარტოობაც და გუნდური ჟინიც. ჩვენ თქვენთან ერთად სათევზაოდ ვემზადებით. წინ ბევრი საინტერესო ლაშქრობა გველის. ვითევზაოთ ერთად.